მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია გადაცემა მოქალაქის ხმა და მე მის წამყვანი აკაკი ველთაური გახლავართ. როგორც ყოველთვის ვიტყვით თავისუფლება ქალბატონ მზიას, ყველა სინდის პატიმარს, პოლიტპატიმარს, დიდი მხარდამჭერა რუსთაველის უწყვეტ პროტესტს და ღმერთმა არქნას თუ ის გაჩერდეს და არც გაჩერდება არასოდეს. ჩვენ ვცდილობდით ყოველთვის დავწევოდით ამათ უგუნურებას, ბევრი რამე გავარჩიეთ აქ, მაგრამ დღევანდელ გადაცემაში ჩვენ მოგვიწევს უკან დაბრუნება, რადგან ჩვენი სტუმრები დღეს გახლავთ ჭიათურელი მაღაროელები, ბატონი ირაკლი ჯიქია და ბატონი დავით ჩინჩალაძე. რა ვიცი, მართლა ძალიან ბევრმა უნამუსობამ, ბევრმა ინსუნაციამ, ბევრმა ჭორმა, ბევრმა უსამართლობამ და რა ვიცი, ყველაფერმა გაიარა ამათ კისერზე. ბიჭები არიან ციხეში, სუტყვილა უბრალოდ და დანარჩენს თვითონაც მოგვახსენებენ, რატომ და რისთვის. არ იკმარეს, არც გაბაიბურება, არც რა ვიცი, დაცინვა არაფერი და ფიზიკურად უკვე ციხეში ყავთ ეს ხალხი და ძალიან საინტერესოა მაყურებლებო, ჩემო მეგობრებო, დებო-ძმებო, რა მოხდა სინამდვილეში. ამიტომ დავიწყებ ბატონო ირაკლი თქვენგან, თქვენ უშუალოდ ჩემს ეხარ, უშუალოდ თქვენზე გაიარა ამ ყველაფერმა. თქვენ გამოიარეთ, მოდი ესე რომ ვთქვათ, ეს მწარე გამოცდილებად დარჩება ალბათ თქვენ ცხოვრებაში და რო გითხრათ, რა იყო, რა მოხდა, ანუ მოდი სუფთაფურცლიდან რა სიტყოდით, როგორ ითხოვდით, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი და როგორ მოხდა ისე რომ ეს მართლაც მშრომელი პატიოსანი ბიჭები მოხვდნენ აი ამ ხელა მით რა ქვიათ სროკით ციხეში. კი ბატონო, აუცილებლად მივესალმები თქვენ მაყურებელს, მადლობა სტუდიის დათმობისთვის, ჩვენი გაჭირვების გულთან მიდანისთვის და იმისთვის, რომ რეალურ მაყურებელს, ობიექტურს, ნეიტრალურს და სამართლიან საზოგადოებას მივაწოდოთ ჭიათურის ამბები. საზოგადოებამ რო იცოდეს პირველ რიგში ჭიათურაში ოპერირებს კომპანია ჯორჯიან მანგანეზის სახელად, რომელიც აი სრულიად პასუხისმგებლობით ვამბობთ. ჩვენ ზოგადად სიმართლეს საუბრობთ, არც ქალაქი რეალურად ვერსად ვერ წავა, ის ეკოლოგიური მდგომარეობა, ანუ კომპანია, რომელიც მოიპოვებს სრულიად წესების დარღვევით, კაბალურად მოიპოვებს ადამიანის სიცოცხლესაც პრობლემა ექნება ამ ქალაქში, თვითონ ეკოლოგია დაბინძურებულია, მდინარე გვაქვს ყვირილა დაბინძურებულია, ანუ ამ კომპანიას ყველანაირად გვერდში უდგანან პიროვნებები ზემოთ სახელმწიფოდან. ანუ რეალურად რა გააკეთა კომპანიამ ბოლო წლებში. ანუ ლიცენზიას მაინც აძლევ, მიუხედავად ამ დაბინძურებისა, ყველაფრისა ლიცენზია ეძლევა. კი ბატონო, ასევე 460 მილიონის ჯარიმა აქვს სახელმწიფოსგან დაწერილი კომპანიას, მაგრამ რომელიც დღემდე გადაუხდელია და თითქოს დავიწყებულია ეს ყველაფერი, მაგრამ ჭიათურაში მაცხოვრებელმა საზოგადოებამ ძალიან კარგად ვიცით რა ხდება და როგორ ხდება. ანუ რეალურად რომ დავიწყო საუბარი თუ რა როგორ განვითარდა, ეს იყო 2025 წლის ოქტომბრის ბოლო 31 რიცხვი, სადაც გვეუბნებიან ჩვენი დამსაქმებლები, რომ აი ხვალიდან 1 იანვრიდან კომპანია ვაჩერებთ საწარმოო მუშაობას, რადგან ეს მანგანუმი გახდა არარენტაბელური. ანუ სუსურათ რო თქვა, მოგება აღარ მოაქვს. კი, ანუ გაუფასურდა ბაზარზე ბაზარი ამ მანგანუმის. და ამის გამო თანხებიდან გამომდინარე გვიწევს, რომ შევაჩეროთ მუშაობა, ეს 6 თვიანი პერიოდი აიღეს 1 მარტამდე, მაგრამ ამ 6 თვეში ჩვენ აუცილებლად ავამუშავებთ კომპანიას, ხოლო თქვენ დასაქმებულები იქნებით 60%-იან ანაზღაურებაზე, სანამ სრულყოფილად არ აღდგება სამუშაო პროცესი. ანუ 40% უნდა დაგეთმოთ 40% უნდა დაგვეთმო კომპანიის სასარგებლოდ. კი ბატონო, არ მუშაობთ, ეს ჩვენიდან გამოწეული არ იყო, ეს თვითონ კომპანიამ განაცხადა, რომ ჩვენიდან ხდება კომპანიის გაჩერება და ამიტომ 60%-ს გიხდით, იყავით უბრალოდ სახლში. და აი ზუსტად 1 ნოემბრიდან გაგვაჩერეს მართლაც, ჩვენ ველოდებით 60%-ს დაპირებულს, მოდის ნოემბრის ბოლო და ერთ შეპირებულ კონკრეტულ რიცხვში არ ჩაირიცხა, ცოტა დაგვიანდა. მოდის უკვე დეკემბერი და ახალი წლები, ყველა რჩება სახსრები ახალი წლისთვის და აი ეს უკვე დაპირებული რიცხვებიც მოდის, მაგრამ რავი, შეგიძლია, რავი. არა, როგორ კი ბატონო დავით
დიახ, არ არის პრობლემა, ეხლა ორივე შემსტრეხართ. კარგად შევედით უკვე მასე დეტალებში და უკვე საზოგადოებას ვაცნობთ რა მდგომარეობა იყო ჭიათურაში. კი ბატონო, ნამდვილად ეგრე იყო, რომ 40% დავთმეთ ხელფასის იმის გამო, რომ კოლექტიური ხელშეკრულება ქონდა გაფორმებული, რომელზედაც ხელმომწერი არის ყვითელი პროკავშირები, ანუ პეტრიაშვილის პროკავშირები და რეალურად შრომის კოდექსში პირიქით სხვა რაღაც წერია თუ მაგალითად დამსაქმებლის ბრალით გამოწვეული იძულებითი მოცდენა არის, მაგას ანუ ეგ უნდა განსაზღვრდეს 100% და ჩვენ ხელშეკრულება დაგვიდეს ისეთი, სადაც ხელი გვაქვს მოწერილიო თუ დამსაქმებელი გამაჩერებს და მიძულებით მომაცდენს, ანუ მან უნდა გადამიხადოს ხელფასის 60%, ანუ რეალურად 40% აქ დამსაქმებლის სასარგებლოდ მოქმედებს უკვე ეს თანხა და ეს თანხა შრომის. ხელშეკრულება კაბალურია თავის შინაარსით. ხელშეკრულება კაბალურია. კანონს ეწინააღმდეგება დადგენილ ნორმას. არა ამარტო ხელშეკრულებით, ბევრი სხვა რაღაცითაც ამაყობდა ეს პროკავშირები და ამბობდა რომ აი როგორი კარგი ხელშეკრულება გვაქვს და კარგი ბენეფიტები დასაქმებულებისთვის, თუმცა ეს ნამდვილად ესე არ არის. ხოლო რაც შეეხება ახლა უშუალოდ უკვე პერიოდს, სადაც გაგვაჩერეს, იქ მასე მარტივადაც არ ყოფილა. ჩვენ 1 ნოემბერს გამოვედით ქუჩაში, გაჩერების დღიდანვე და 10 დღის მანძილზე მოუწოდებდით ხალხს, დასაქმებულებს, რომ ხალხო, ანუ მოგვისმინონ, ანუ ვაცნობდით იმ მდგომარეობას, რაც შეიძლება იმ დღეებში არ ჩანდა. მაგრამ მომავალში აუცილებლად იქნებოდა, ანუ წინასწარმეტყველებდით, ესე რომ ვთქვათ, იმ სცენარს, რა სცენარიც განვითარდა დღეს ჭიათურაში, რის შემწეს გახდა საზოგადოება, მათ შორის დასაქმებულები და არა მარტო დასაქმებულები. ხო, ეს რაც შეეხება ამ ნაწილს. და აქ წავიდა საუბარი, რომ მარტო 60% კი არა, ანუ ბანკის პრობლემებსაც მოგიგვარებთ, ანუ იგივე პროკავშირმა და იგივე კომპანიამ კოლაბორაცია გააკეთეს, ესე ვთქვათ, და რაღაც ბანკი მოიძეს, მაშინ კონკრეტულად არ გაგვაცნეს რა ბანკი იყო, მაგრამ მე გამოჩნდა, რომ ხალიქ ბანკზე ყოფილა საუბარი. ხალიქ ბანკთან უნდა გაეფორმებიათ რაღაცა ხელშეკრულება, სადაც თითოეული დასაქმებულის მიმდინარე სასესხო ვალდებულება უნდა გადასულიყო ხალიქ ბანკში, შეჩერებულიყო ეს გადახდის მომენტი, ანუ გაყინულიყო სესხი, პროცენტი არ უნდა დადებოდა და მეტიც ახალი გადასვლის დროს მაგალითად ნომინალური თუ იყო 16%, ხალიქ ბანკს უნდა მოეცა უფრო დაბალ პროცენტში არსებულთან შედარებით. ესეთი პირობა და წარმოვიდგინეთ ახლა ესეთი პირობადებს აქეთ ამხარეს, ანუ ამბობს დასაქმებელი 60%-ს მიიღებთ ხელფასს პენსიის სახით, პენსია როგორც პენსია ესე უმუშევრად. აქეთ ბანკი გიჩერდება, ზედჯარი არ გერიცხება და მარტისთვის, 1 მარტისთვის გავაგზავნებთ მუშაობას, იქაც ორთვიანი საშეღავათო პერიოდი ექნება ბანკს და ამის შემდეგ გავაგზავნებთ, ჩვეულებრივად, ანუ გადახდებს ბანკისას, როგორც ვაგზავნებთ ისე. ეს რა თქმა უნდა, ვინც მოისმინა, ყველას ეგონა კარგი და რაღაცა სასწაული შემოთავაზება და მართლა ესე იგი რატომაც არა ვინ იტყვის უარს პენსია. ნუ მაშინ არავინ დაფიქრდა რომ უფასო პურის მარტო სათაბურშია. პრობლემა და იქ იყო ხაფანგი. დროებით ლოკალურ რაღაც მომენტში ჩახშობა რაღაცა ამ დიდი პროტესტის, რაც შეიძლებოდა დიდ ფართო მასშტაბებში გადაზრდილიყო. ვეუბნებოდით ხალხს, რომ ეგრე არ იქნება ხალხო, ანუ ამ კომპანიასთან გვაქვს დიდი გამოცდილება, აი ვიცით რაზე არიან წამსვლელები, როგორ ცდილობენ ხალხის მოტყუებას, მანიპულაციას, როგორ მანიპულირებენ დასაქმებულებზე და არ გვჯერა მაგის ჩვენ, რომ ვინმე აქ ჩვენ ან ხელფას გადაგვიხდის თავის დროზე და ეს გაგრძელება მართლა 1 მარტამდე და მით უმეტეს ბანკი ხო საერთოდ არ გვჯეროდა. თუმცა დასაქმებულებმა დაიჯერეს და 10 დღიანი პროტესტის შეწყდა. შეწყდა და ჩვენც დავიძავად ეგეთი იძულებული გავხდით წავსულიყავით სახლებში. წავედით რა თქმა უნდა სახლებში და იქედა ვადენებდით თვალს როგორ განვითარდება და მოვლენები. პირველი თვის ხელფასი ჩაირიცხა იქიდან გამომდინარე რომ ის ხელფასი ისიც გამომუშავებული იყო წინათვის. ანუ როგორ შეიძლება იცით, ჯერ თვეს დახურავ და შემდეგ ღებულობ იმ დახურული თვის ხელფასს უკვე არსებულ თვეში. ანუ ის რაც მივიღეთ ნოემბერში ხელფასი, ის უკვე ნამუშევარი ხელფასი იყო და ჩარიცხეს. დეკემბრის ხელფასი ჩაირიცხა ახალ წლამდე 1 დღით ადრე. 15-ში თქვენს რომ ჩავრიცხავთ ყველათვის მიმდინარე 15 რიცხვი ამ ხელფასო და ჩაირიცხა 30 იმას დეკემბერს 30 დეკემბერს ჩაირიცხა ხელფასი და უკვე გრძნობდით რომ უკვე სერიოზული კრიზისში გადიოდა ეს სახელფასო პოლიტიკა და არც და ამ ბანკებზე რა მოხდა ეს ორი თვე არაფერი ბანკებზე ახალმა ბანკმა ვისთანაც დარეკა და მაგალითად ჩემთანაც დარეკა და მითხრა რომ ნუ თქვენი სასესხო ვალდებულება არის მაგალითად მიმდინარე არის მაგალითად 16%-ში და 16-შივე რომ მოგცეთ თუ უნდა გქონდეთ უძრავი ქონება თბილისში.
ანუ იპოთეკას მთხოვს ბანკი, ანუ რაღაცით უნდა უზრუნველყო. ის ეს ხო ის არ არის, რაც თავში თქვენ. რა თავში კი არა, რადიკალურად განსხვავება, ანუ ეხა ოქრო თუ მაგ და უძრავი ქონება თუ მაგ და მაგის უზრუნველყოფა ეგ ხალი ბანკი კი ნებისმიერი კრედიტ სერვისი მომცემს. ხო, ბანკის საბანკო რეფორმა რაც მათმა ცადეს რომ შეემუშავებინათ, შემთხვევითი არ ყოფილა. ამით მათ გაიგეს თითოეული დასაქმებული საბანკო ვალდებულება, რადგან ყველას ეუბნებოდნენ მობრძანდით, დაწერეთ ვის რამდენი გაქვთ ბანკის ვალი, რომელ ბანკში გაქვთ კოდები, ანუ რომ ბანკთან მოიძიო, მე მივეცი მინდობილობა, რომ ჩემი ინფორმაცია ბანკთან მოეძიება, ანუ ჩემს გარეშე ხო ვერ მოიძიებ. პერსონალური ინფორმაციის დამუშავების უფლება მიეცი. და უთხრეს რომ ანუ ეს არ შეჭირდებოდა. ეს ყველაფერი შეაგროვეს ეს ინფორმაცია და გათვალეს ის რომ გრძელვადაში კრიზისი რო შევქმნათ, რამდენი ხანი გაუძლებს ეს ხალხი ამ კრიზისს. აი ზუსტად მაგისთვის ჭირდებოდა. ანუ შეხედეს რომ 60 მილიონი იყო საერთოდ ვალდებულება საბანკო სესხების ჭიათურ მანგანუმში. 1620 ადამიანს ქონდა 60 მილიონი ზვალი. ბანკებში. კი ბატონო. 60 მილიონი ლარი. აქ 60 მილიონი ლართან დაკავშირებით კიდე 200 მილიონი კომპანიამ ასე ვთქვათ გარიგების სანაცვლოდ ბანკთან თქვა რომ 200 მილიონითო ჩვენ დავიტვირთებით კიდევ ბანკთან რომ ანუ კონტრაქტს გავაფორმებთ და ათღაც 260 მილიონიან кейსზე იყო საუბარი რომ დავაინტერესოთ ბანკი ანუ დასაქმებულების ნაწილი და ჩვენი პირადი საკრედიტო ხაზი კომპანიას აჭირდებოდა და ანუ კარგად შეფუთეს ეს ყველაფერი ბევრს დააჯერეს 50-100 ადამიანი ვიყავით ვინც მართლა არ დავიჯერეთ არ ვჯეროდა ეს ყველაფერი მაგრამ 50-100 ადამიანი 3600 ადამიანთან არაფერი არ არის კი ბატონო ხო და გადავდივართ უკვე ესეთ ეტაპზე რომ მოვიდა იანვარი 15 იანვარი არ დაირიცხა ხელფასი მოვიდა 16 17 18 20 21 25 იანვარი და ბოლოს ამოვიდა ხელში არ დაირიცხა ხელფასი არც იანვარს არ დაირიცხა უბრალოდ კომუნიკაციაზე გავედით რომ ბოლოს გავაგებინეთ რა ხდება და პასუხია ესეთი არა მარტო ხელფასზე ზოგადად წინ წაიგდეს საქმე და თებერვლიდან ვაპირებთ მუშაობის განახლებას რაღაცეებს ვალაგებ და ერთი მეორეს მიეწევა ეს ხელფასები და ორივეს ჩავრიცხავ და თან მუშაობას დაიწყებთ. დაიხურა იანვრისთვის, მაგრამ როდესაც ეს იანვრისთვის დაიხურა, ჩვენ აქ კიდევ მერიასთან ქონდა კონსულტაციები ადგილობრივ центрალურ დონეზე, რომ აბა რა ხდება, ანუ როგორც ქალაქის მერი, რა პასუხისგებლობას გიმოდებაძეზე მაქვს საუბარი, რა პასუხისგებლობას გებულობ შენ ამ ყველაფერთან დაკავშირებით, როგორ გესახება ჭიათურის მომავალი მაღაროების და წარმოების გარეშე, რადგან მონოინდუსტრიულ ქალაქზე მაქვს საუბარი. და რა თქმა უნდა პირველ ეტაპზე მერმა როგორც სტანდარტული პოზიცია აირჩია, რა თქმა უნდა მე არ ვიცი დეტალებში არ ვარ გარკვეული და უნდა მოვიკვლიო, მოვიძიო და შემდეგ დაგიბრუნდებით პასუხით. ერთი თვე მოიგო, მაგრამ ხო დაახლოებით რაღაც პერიოდი კიდე გაწელა. აქ უკვე მეორე თვის ხელფასი შემოდის 15 თებერვალი და კიდევ რა მუშაობის დაწყება ხელფასიც არ არის ჩარიცხული, ისევ მივადექით მერიას და მერი გვეუბნება. გვეუბნება ესეთ რაღაცას. ეს საკითხი აქ ვერ წყდებაო. ჩემს დონეზეო, გუბერნატორს მოვიწვევო, ხარის იმერეთის გუბერნატორზე იყო საუბარი, კომპანიის წარმომადგენლებს მოვიწვევო და უშუალოდ მათგან მოვისმენო, რა საპირებენ ჭიათურასთან დაკავშირებითო. ეს შეპირება, რა თქმა უნდა, შეპირებადვე დარჩა. როდესაც ვცადეთ შემდგომი კომუნიკაციები ჩვენ ქალაქის მერთან, რომ ბოლოს და ბოლოს გაგვაგებინე, როდის ინიშნება გუბერნატორთან შეხვედრა, ან როდის ჩამოვა ეგ ადამიანი ჩვენამდე, როდის უნდა დაველაპარაკოთ, კომუნიკაცია გაწყდა. არანაირ პასუხს აღარ გვცემდა ამასთან დაკავშირებით. და რა თქმა უნდა, უკვე თებერვლის ბოლოსკენ ვართ 28 თებერვალია 1 მარტს ვიცით ყველამ რომ მუშა პროცესი უნდა აღდგეს ქალაქში თუმცა ვერ მოლოდინი არ არსებობს რადგან თუ მე 1 მარტს გავდივარ სამუშაოდ მინიმუმ 4-5 დღით ადრე უნდა ვიცოდე ჩემი დამსაქმებულისგან რომელ სმენაში გავდივარ ანუ რა ბრიგადაში ხარ ხო ყველაფერი ვინმე უნდა მიძახოდეს რომ სამუშაო იწყება არავის არ დაუძახებია 28 თებერვალია გათენდა კაცი შვილი ხმას არიხებს და უკვე პროტესტი ქალაქში თვით ორგანიზდა. იქ არავინ არ გამოსულა, არავის არ მოუწოდებია, აბა ხალხო რა შვებით. ჩვენ ვიყავით საინიციატივო ჯგუფი, ვინც ამ ყველაფერს სამხრივი კომისიებიდან მოყოლებული, 2023 გაფიცვებიდან მოყოლებული, კურირებდით და ვაქცევდით ყურადღებას და ჩვენ არ გამოსულვართ პირველი ქუჩაში და არავის არ გვითხოვს, რომ აბა რა ხდება ხალხო გამოდით და ანუ ხალხი თვით ორგანიზდა. 28 თებერვალს ხალხი გამოვიდა ქუჩაში კითხვებით, რა ხდება, როდის იწყება მუშაობა, როდის დაირიცხება ეს ორი თვის ხელფასი. რა თქმა უნდა, ვინ მიცევდა ამაზე პასუხებს? არანაირი პასუხი არ იყო. უკვე აქცია, როდესაც თვითორგანიზდა საინიციატივო ჯგუფიც, რა თქმა უნდა, ჩვენი გამოცდილების და ამდენი შრომის ხარჯზე და საფუძვლით ჩაუდექით ამ პროტესტს სათავეში და მივეცით მიმართულება. სპიკერის მიმართულება რა, ვაჟღერებდით იმ ხალხის ხმას, ვისაც
პირადად ვერ და არ შეეძლო რაღაცა კონკრეტულ საკითხთან გაუნდიარე საუბარი, ანუ გამოცდილება და რაღაც ბევრი რაღაცა აკლდა ამასთან დაკავშირებით და ჩვენ ვსაუბრობდით არა მარტო 5-10 და რამოდენიმე ადამიანის სახელით, მთელი დასაქმებულების სახელით. მე მახსოვს ერთი დღე მთელი ქალაქი რო იყო გამოსული. ერთი დღე არა, ერთი დღე იყო ეგ. არა, ნუ ერთი მახსოვს, ძალიან ფართო მასშტაბიანი. ადამიანზე მეტი იყო, მინიმუმ ვიძახი კიდე. არა, ხომ არა, იმ დღეს მე მგონი სადღაც 20 მეტი რო იყო რა. ძალიან ერთი დღე იყო კი, კრუგი და ვარქი ხალხი წრე შეიკრა ხალხის წრე. დიახ, აი მაგაზე და მაგაც რა თქმა უნდა. არა, სოლიდარობა რომ მნიშვნელოვანია და მithumet ეს ახლა აუცილებელიც. ხო და ახლა ეს ყველაფერი არის როგორღაცა შეიძლება ვიღაცა მისმენდეს და ვერ ხვდებოდეს და ვერ გებულობდეს, ანუ რამდენი რამე რატო არის საჭირო რატო ყვები და რაღაცა, მაგრამ არაფერი აქ არ არის შემთხვევა. არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო. აი ბოდიშვილი ბატონო დავით ძალიან მნიშვნელოვანი საჭიროა, იმიტომ თქვენ წარმოგაჩინეს სულ სხვანაირად. რასაც თქვენ ყვებით ახლა ეს არის სრულად შრომითი ვალდებულების შეუსრულებლობა, შრომელებმა მოითხოვეთ თქვენი უფლებები არანაირი პარტია, არანაირი იმას მე რომ აქ თქვენ გაშოება დაიწყეს და ნაცების ნატეხები, აი ხალხო შეგიძლიათ უყუროთ აი ჩემ სტუდიაში ძიან და ხო არა, ანუ მე რას ვიძახი, იცით თქვენ წარმოგარჩინეს სულ სხვანაირად. კი. როგორც რაღაცა დაინტერესებული deep state-ის ჯგუფი ხო და მე დარწმუნებული ვარ ჭიათურაში ახლა ნახევარმა საერთოდ არის deep state და არც მე არ ვიცი და არც არსებობს ეგეთი რამე, სამათი მოგონილია რაღაც ომის პარტია პირადად ყველაზე დიდი უხსენებლის მოგონილია იქ კალოშიანი რო არის ერთი და აქედან გამომდინარე რომ თქვენ აი ახლა რასაც მე იურისტი გახლა ვარ ძალიან კარგად მივხვდი რასაც თქვენ თქვით რომ ეს იყო ის პირობები და იმ პირობებზე უარის თქმა რას თვითონ შეგვიყვნენ და იმ ანაზღაურებაზე რას თვითონ დაგკვირდნენ და ეს არის ყველა პატიოსანი ადამიანის შრომელის პროტესტი რომ რაღაცას სამსახური მპირდები რაღაცა სამსახურმა უნდა ამინაზღაურო და არ მაძლევდა გამოდივარ ქუჩაში. და მე ამას უკვე პოლიტიკური და კი ბატონო აი გააგრძელებთ და არა მე ეს უბრალოდ მაყურებლებმა რო იცოდნენ რომ აქ არაფერ შუაში არა ყველას უნდათ ეძახიან და ყველას სისხლისმცემელს ეძახიან და ყველას deep state-ს რო ეძახიან ეს თქვენი საქმე საერთოდ უნიკალური საერთოდ არ ჯდება არც ერთში. ნაც რაც შეეხება მაგაზე პირადი პოზიცია მაგ და აუცილებლად მინდა რომ დავაფიქსირო ანუ ნაცი ყველაზე კომფორტული მდგომარეობა არის მათთვის ანუ ყველას აკერებენ ნაცის სტატუსს. დიახ. ანუ ვინც რაღაც აპირისპირო ანუ მე არ ვარ არც ნაცი ვარ არც კოცი ვარ არც მე ვარ ქართველი ადამიანი მშრომელი ადამიანი რომელიცაც კიდე შენი პატრიოტული შრომით ბლოკმა ჩამო ხო ეგ არის და ითხოვს რაც რისი უფლებაც მიცა კონსტიტუციამ, შრომის კოდექსმა დიახ და სამოქალაქო თან უფლებაც მომცა როგორც სარისკოცავი რისკებთანაც ხო არის თქვენი შრომა დაკავშირებული და იქ მაღაროში ჩაძრომა ამოძრომა ყოველ ჩაძრომა ამოძრომაზე რაღაც დიდი ნუ თუ დიდი არა რისკი არსებობს რომ კაცი ჩასული შინთ ვერ ამოვიდეს ხომ ესე არის პატივცემულო და აი მე ამიტომ ვიძახი თქვენ ხარ გააგზავნებთ ისა ბატონო ირაკლი იმიტომ რომ ეს ცხადია მე ვფიქრობ რომ მაყურებელმა მშვენივრად გაიგო რა შეიყო აქ საქმე რომ კომპანიამ ტყუილებით დაიწყო რომ რაღაც პრობლემები შემექნა, გამიგეთ ხალხო, გადაგიხდით 60%-ს ბანკის ვალებზე რაღაცებს მეც მოგეხმარებით და არც ერთი არ შეასრულა. რამაც თქვენს გამოგიყვანათ წყობიდან. ხომ ეს ხო სწორად ვამბობ? წყობიდან გამოგვიყვანა, ანუ წყობიდან გამოყვანა, არა, ანუ წყობიდან იმათ ის გამოყავთ, რომ ანუ ვერც ერთი პარტიიდან, ვერც შემომძახველი, ვერც ჩვენი უფროსი ასე რომ ვთქვათ, რეალური ვერ აღმოაჩინეს, ჩვენ ვართ ის საზოგადოება, რომელიც წარმოადგენს შრომელთა კლასს, ძალიან ეცადენ, რომ ან იმის სახელი მეეკერებიათ, ან ამის, მაგრამ ჩვენ და კონკრეტულად საინიციატივო ჯგუფის წევრებს, რომლებიც ჩვენი სპიკერები იყვნენ, ჩვენს მაგივრად საუბრობდნენ და ჩვენს მაგივრად ჩაიგდეს თავის საფრთხეში. ზუსტად თქვენი ეთერიდან მივესალმები ჩვენს 4 უსამართლოდ უკანონოდ. დიახ, ეგ ცალკე მინდოდა მეკითხა ბატონო ირაკლი, აი მაგაზე დეტალურად მინდა რომ მომიყვეთ ეს ბიჭები რატომ მოხდნენ ციხეში. ჩვენ სრული პასუხისმგებლობით ვამბობთ, რომ აი ეს სამართლიანობის გამო და იმის გამო, რომ ჯორჯიან მანგანეზმა თავისი კაბალური გავლენები გაატაროს ქალაქში, არც შრომელს ქონდეს ღირსება და არც ქალაქი გავდეს ქალაქს, აი ამის სანაცვლოდ ჩვენ მათ დაუპირისპირდით და აი ეტაპზე ზუსტად აი დეტალებში შეგიძლიათ აი როგორ მოხდა ეს ბიჭები და ისიც რომ მოყვეთ 6 რომ უნდათ
დიახ, და ერთი რო თბილისში იყო და მან დრო ეგონათ და მადლობა ღმერთს ხალხო რომ იმედი და პოზიტივი დაასანქცირეს, აიგერ ბიჭებისგან გაიგებთ, ეხლა როგორ აგდებდა იმედი ციხეში ერთ ადამიანს, რომელიც იყო თბილისში სინამდვილეში და იმედი აცხადებდა, რომ აი ამ ბიჭებთან ერთად თურმე ჭუბობდა ჭიათურაში იმავდროულად. ანუ ეს რაღაც კვანტური ფიზიკიდან არის ხომ იცით, რომ ერთი ნაწილაკი ორ ადგილზე რო შეიძლება იყოს, აი ესეთი რამე გააკეთა იმედმა, ეს ხალხმა კარგად უნდა გაიგონ, რომ იმედი არის ტელევიზია, რომელიც უსამართლოდ ადამიანებს ციხისთვის იმეტებს. აი ეს ტელევიზია იმედი ყველამ კარგად იცოდეს ეს. აი გისმენთ ბატონო ირაკლი მე მაპატიეთ რა ეს უნდა კარგად მეთქვა. აი როგორ მოხდა ამ ბიჭების დაჭერა? ანუ ეს ბიჭები დგანან პირველ ხაზზე, იქ სადაც საუბარია, იქ სადაც მოლაპარაკებებია, მაგრამ ამ ბიჭებს აქვთ კონკრეტული მიმართულება, რომ ამ ქალაქში ვერცეთ შრომელ ადამიანს მაღაროელს ვერ დაუკარგავს, ანუ თავის ღირებულებას ჩვენ ამის გამო არ ვაპირებთ, სრუდაპირებებს უსმინოთ, ჩვენ გვინდა კონკრეტული დოკუმენტი, რომელიც მოვა და სადაც ეწერება, ანუ დროში გაწელილი ისეთი გრაფიკი, სადაც შრომელ ადამიანს ექნება სტაბილური სამუშაო საშუალება, ასევე ანაზღაურება ისეთი, რომელიც შრომელს ეკუთვნის და ასევე სახელმწიფოს გარანტია მხოლოდ და მხოლოდ ამ ორ წინადადებაში, ანუ პირველი მოთხოვნა იყო სტაბილური სამსახური და მეორე იყო ღირსეული პირობები და ღირსეული ანაზღაურება. აი ზუსტად მაშინ, როდესაც ჩვენი მოწინააღმდეგეები, ანუ კომპანია და ადგილობრივი მერია იხედება იმას, რომ ეს ბიჭები უკან არ იხევენ სიმართლის გამო, მათ სადეს არაერთი პროვოკაციული ნაბიჯები, მაგრამ ვერ გამოუვიდათ და არ გამოუვიდათ, რადგან ეს ადამიანები ზოგადად ციხის მიღმა ვინც არიან, ძალიან გამოცდილები არიან, ყოველთვის შრომელების მხარეს იდგენ ღირსეულად, სამართლიანად და როდესაც დაინახეს, რომ მოსყიდვა შეუძლებელია, როდესაც დაინახეს, რომ უკან არ იხევენ, აი ეს კონკრეტულ სამს, რასაც ითხოვენ, ეს რეალურად შრომელს ეკუთვნის, მაგრამ აი არ უნდა და არ სურთ, რომ ამ ქალაქში ღირსეულად ამყოფონ შრომელი ხალხი. და აი უკვე მოდის აღდგომები და ზუსტად იანვრის და თებერვლის ასაღები ხელფასები სააღდგომოდ დაარიგეს აპრილის თვეში. აქ აი სრულიად განუკითხაობა მოხდა, ელოდებიან ყველანაირად ვადა გაწელონ იმის გამო, რომ შენი გაჭირვებით მე ივაჭრონ, მაგრამ ჩვენ რაც უფრო გვიჭირდა, ასე ვთქვათ, ფინანსურად, ეს ჩვენზე არ აისახებოდა იდეაში და იმ ბრძოლაში, რასაც სამართლიანობა ქვია და ანუ მაისის თვიდან უკვე გვესმის ყურში სიტყვა სახელი და გვარი უпроსორად მიხეილ სოცკი, რომელიც თურმე ოპერირებს ტყიბულში, ქვანახშირის და აი გებულობთ რაღაც ჭორის დონეზე, რომ აი ეს ადამიანი შემოდის თურმე რომ გადაიბაროს ჭიათურის მაღაროები. მაგრამ მხოლოდ სახელი და გვარით ვიცნობთ. და აი უკვე მაისის თვეში გამოჩნდა სოცკი ჭიათურაში და აი ეს ადამიანი, რა ვიცი, გამოირჩევა იმით, რომ როგორ დაამციროს, როგორ დააშანტაჟოს შრომელი ადამიანი რუსია წარმოშობით, მაგრამ ეროვნება ეხა არც არაფერი ფრანგის რო იყოს მე რა, ანუ ესეთი ადამიანი ფრანგი იყოს გინ ინდუსტრია და გინ არაბი ჩემ მოქალაქეზე ვინც იძალადებს და ვინც მოატყუებს რა მან ეროვნება არაფერს შეერა პირდაპირი წესით გვეუბნება რომ უბრალოდ რუსი იმპერია ჩვენი ეხლა მე ხალხს არ ვიძახი მაგრამ თუ დაემონებით ჩვენ რეორგანიზაციას თქვენ გექნებათ სამსახური, მაგრამ ეს სიტყვიერად ანუ ჩვენ ვეუბნებით ეს ბიჭები ეუბნებიან ჩვენ გვაინტერესებს დოკუმენტი ოფიციალური ჰაერზე ნასაუბრები ჩვენ არაფერი არ გვაინტერესებს რა პირობები გაქვს როგორ აპირებ ანუ კრიზისიდან გამოსვლას და გრძელვადიანში რა გექნება სტაბილური შემოთავაზება მაგრამ მათ დოკუმენტებით არანაირი საუბარი არ ისურვეს შეათანხმეს ყვითელი პროფკავშირთან ერთად და სარჯველაძესთან მინისტრმა აქვს საუბარი სამხედრო კომისია თითქოს დაარქვეს და აი ერთი ხელის მოწერით უკვე ადამიანები დატოვეს ყოველგვარი უფლების გარეშე 2000 ადამიანი რჩება უმუშევარი ოფიციალურად 1600-ს თავაზობენ სამსახურს 3620 ადამიანი და რა ჩვენთვის ეს მიუღებელი იყო რადგან თვითონ ქალაქმა რო იარსებოს აქ მაღარო არის ერთპიროვნული რომელიც აარსებებს მანგანუმი არის ზოგადად ის მეტალი ანუ ის მადნეული ხო რაზეც დგას რომელიც არის შეუფასებელი ანუ ძალიან ძვირია მაგრამ სულ გვაჯერებენ რომ კომპანია სულ ზარალზეა კომპანიას უჭირს და აი ჩვენი კეთილინება არის რომ თქვენ გამუშავებთ არის ოფიციალური ანუ შიდა კორუფციული სქემები თუ როგორ აჯერებდნენ სახელმწიფოს რომ თითქოს ეს კომპანია გაკოტრდა მაგრამ ჩავშალოთ არ ეყოფა ნამდვილად ეს 1 საათი და აი მინდა მივიდე იქ ბიჭების დაჭერა როგორ მოხდა ანუ
მიხაილ სოცკი საზოგადოებას ამცნობს თავისი საუბრით, რომ შეიქმნა კონკრეტული ჯგუფი დირექტორების, რომლებმაც თითქოს უნდა შევიდნენ მიწისქვეშ, უნდა დაათვალიერონ მაღარო რა მდგომარეობაში არის, შეაფასონ ხარვეზე და ამის შემდეგ დასკვნა უნდა დადონ რა ჭირდება კონკრეტულ მაღაროებს და 28 აპრილს არიან კონკრეტულ თხილის წყლის მაღარო ქვია, სადაც იყვნენ შესულები. ანუ რო წარმოიდგინოს თქვენს და თქვენმა მაყურებელმაც რო იცოდეს 15 წუთი იყვნენ მაღაროში შესულები იმ ობიექტზე, სადაც აი რეალურად ვერ შეძლებ და ვერ ჩაეტები, ფეხით ვერ გაივლი და გარეთ ვერ გამოხვალ 15 წუთში იმ სიგრძის არის ის მაღარო. და ანუ არც არაფერი არ გაუკეთებია. არაფერი არ გაუკეთებიათ, შევიდნენ უბრალოდ ხალხსაჩვენეს, რომ თითქოს ესენი სიკეთისთვის არიან მოსულები, რაღაც დასკვნა უნდა დადონ, მაგრამ ეს კონკრეტული დირექტორები, რომელსაც მე განვაცხადებ თქვენს ეთერში, თენგიზ ყობერიძე, აბესალომ ხარაიძე და გელა ბუზალაძე, რომლებიც ანუ ამ კომიტეტის ესე რომ ვთქვათ, წევრები იყვნენ, რეალურად ეს ადამიანები არიან, რომლებიც არასდროს არ გამოირჩეოდნენ იმით, რომ აინტერესებდათ მათ მშრომელის ღირსეული პირობები, მისი აი ეკონომიური თუ სოციალური მდგომარეობა. რაცების პირობები ზოგადად არ აინტერესებდა, მათ აინტერესებთ მხოლოდ კომპანიის ინტერესები, არიან მაღალ თანამდებობაზე და ვითომ და საქმიანი მიზნით შეიქმნა ეს ჯგუფი, არა და რო ვეღარ მოხდა მოსყიდვა, რო ვერ მოხდა ისეთი საუბარი, რომ გაყიდულიყვნენ ეს ბიჭები და ზურგი ექციათ მშრომელების უფლებებისთვის, ეს რო ვერ მიაღწიეს, დადგეს აი ეს დღე, ზუსტად 28 აპრილი, როდესაც თითქოს და 15 წუთში შეამოწმეს ობიექტი, რომელსაც 15 კვირაც არ ეყოფა რა, რო დაადგინო ხარვეზე. და ამათმა ვითომ 15 წუთში გადაწყვეტეს ყველაფერი. ესენი არიან ზუსტად ის კრიმინალთა ბანდა, რომელიც ებრძვის მშრომელ ხალხს. მათ არ აინტერესებთ, საერთოდ ინტერესი არ გააჩნიათ მშრომელი ადამიანი რა პირობებში იმუშავებს. დღესაც არ არსებობს შესაბამისი კვება, ისეთ პირობებში ამუშავებენ, არ არსებობს გეგმა ღირსეული, არ არსებობს პირობები ღირსეული, სრულიად აი მიგდებულ სიტუაციაში რო იქნება მშრომელი ადამიანი, ოღონდ იმუშავე და ოღონდ გამოიტანე ოქრო გარეთ. ორი ადამიანისას და თქვენ რაღაცა კაპიკები მიიღეთ და მე მილიონები უნდა ვიშოვო ამ ყველაფერს. ჩემი უნდა დავუდო და ჩემი უნდა გავაკეთო. ბატონო დავით, თქვენ იყავით მაგ დროს იქ, როდესაც ეს ბიჭების დაკავება მოხდა? აი, მეგეთყვით ახლა მაგავს. ანუ აი ის დღე, აი ის მაინტერესებს აი. დღესთან დაკავშირებით, წეგან თქვენ ახსენეთ, რომ 6 ადამიანიო და 2 ადგილზე არ იმყოფებოდაო. თბილისში იყვნენო. არა ეს გამოჩნდა, მე ეს კადრებიც კი ვნახეთ, რომ აგერ ბატონ ტარიელი თუ არ ვწდები, აქ არის თბილისში. აქ იმედი რაღაცას ეკითხება და ამ დროს იმავე დროს მეც მათ გვერდში ვიყავი. ბატონო? მეც მათ გვერდში ვიყავი, ჟურნალისტებთან პრესკონფერენცია ჰქონდა, სადაც პირველად პირდაპირ მე მკითხა. მათ უბრალოდ ტარიელი არ იცოდნენ ჩემი აზრით და იქ ტარიელი საჭიროა, კაცო ტარიელი. უბრალოდ იცოდნენ სიები ვინ უნდა დაეჭირათ, მაგრამ სახეზე ან ვინ იყვნენ რეალურად ეს ხალხი ან რატომ უნდა დაეჭირათ, ეგ არავის არ მოუკითხავს, არც არავის არ აინტერესებს, უბრალოდ იცოდნენ სახელები, რაც უნდა გაეშუქებინათ და საზოგადოებისთვის, ასე თქვა, წინასწარ ემცნოთ ის, რასაც აპირებდა შემდგომში პროკურატურა. და პოლიცია. ახლა რა ხდება? მე ვით ამისვა პირადად კითხვა ჟურნალისტმა, ესე პოზიტივის იყო თუ იმედი ზუსტად არ ვიცი მეგონი რომ ეგ ერთია, ორივე ერთია, ეგენი ორივე ერთი არიან. ორივე ბუნია სპორტების და სიზარდე. თქვენ დაორგანიზეთო ჭიათურაშიო ჯგუფური ძალადობაო, თქვენ გალახეთო ისაო მაგაროს დირექტორიო, თქვენ ცემეთო და პირველად მოვისმინე ზუსტად იმ პოზიტივის ჟურნალისტისგან, საერთოდ ჭიათურაში რამე თუ მოხდა. არა, ამ ესენი კაცო, პირდაპირ შეკრულებია ესენი. მგონი პოლიციამაც არ იცოდა რეალურად რა ხდებოდა, არ გამოძიებაც არ დაწყებულა. ბოსელი რო ექნება ოცნებას, ეგეთი რაღაცა არის. ხო გადიან ბოსელში რა და. ზუსტად, ანუ მგონი პროკურატურას პოლიციამაც არ იცოდა რეალურად რაზე იყო საუბარი, ან არ ქონდა საქმე მოკლეული, ზუსტად რო იმედმა და პოსტი უკვე საკელები და გვარები რო იცოდა. პირველად არ ხდება. ხო არ ხდება პირველად, რა თქმა უნდა ეს ნიშანდობრივია და იმან იცოდა. ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება. მოკლედ ერთი რაღაცა მინდა თქვა ხა კარგად ხაზგასმით მაყურებელთან. საქმე არის შეკერილი. წინასწარ დაორგანიზებული ოღონდ არა ამ ბიჭების მხრიდან პროკურატურისგან არის დაორგანიზებული, სახელმწიფოსგან არის დაორგანიზებული, პოლიციისგან არის დაორგანიზებული, პროფკავშირისგან არის დაორგანიზებული და რატო ახლა მაგასაც ახსნით და გავყვეთ ნაბიჯ 4 ადამიანს ვინ არიან ესენი რეალურად რატო ზიან ახლა ციხეში ხო ყველას აინტერესებს ნამდვილად საინტერესოა ბოდიშვიხტი ეგეც უნდა ახსნათ რა იქ რეალურად გამოაცხადეს რომ ვიღაცა გალახესო ხო
ხო და ეგეც გვაინტერესებს. კი, მივაღ ყველა დეტალამდე. დავიწყებ ახლა აგერ იგითობის მიხედვით ჩემს მაისურზე გიორგი ნეფარიძე ასე ჩემს მას პირველი. ვინ იყო ვინ არის და რას აკეთებდა გიორგი ნეფარიძე? რატომ დაიჭირეს გიორგი ნეფარიძე? აქ სრულიად კონტექსტიდან ამოვარდნილი და ამოგლეჯილი ფრაზა არის ის, რომ ვინმეზე ჯგუფურად იძალა და ან რამე დააორგანიზა და რეალურად ამის გამო არის ადამიანო სისხლის სამართლებრივი ნაწილის იხდის, ეს არის პროკურატურის მიერ წარმოჩენილი, ასე ვთქვათ, საქმის გარემოება, რაც უნდათ რომ მიყიდონ და შეასაღონ საზოგადოებას, რომ მე რაღაცები გაიმართოს. საშიში ხალხია, დაშრომელები კი არა, ესენი არის რადიკალი პრემიერმა თქვა, უდანაშაულობის პრეზუმცია როდესაც დაარღვევდა. გიორგი ნეფარიძე 2019 წელიდან მოყოლებული აპროტესტებდა საკუთარი სახლის, საკუთარი სოფლის, საკარმიდამოს, ეკლესიის, საფლავების ნგრევას, კომპანიის შემოსვლას, უკანონო შემოსვლას ტერიტორიაზე, რომელიც არანაირად არც პარამეტრს არ იცავს. არაფერ პარამეტრს არ იცავს და არანაირ წესს არ იცავს. არც მოსახლეობასთან არაფერზე არ შეთანხმებულა. მიდიან, სადაც მოუნდებათ, ესე ვთქვათ, მანგანუმი ქვემოდან შედიან მაღაროებით, ზემოდან ზედა გადამუშავება კარიერებით, გადათხრიან, გადმოთხრიან, ანადგურებენ აბსოლუტურად ყველაფერს და პასუხისმგებლობას არ იღებენ. არ იღებენ პასუხისმგებლობას და გიორგი ნეფარიძე ერთ-ერთი, რომელიც მთელი მისი პროტესტის მანძილზე ითხოვდა სახელმწიფოს ჩართულობას, სახელმწიფოს პასუხისმგებლობას, არა პარტიულს კი არ ითხოვდა და იმას კი არ ითხოვდა, რომ ვინმე პარტიამ რამე გადაიბაროსო და რაღაც სახელმწიფო გახდეს პასუხისმგებელიო, ვიღაცა გახდესო. კომპანია ფაქტია, რომ პასუხს არ იღებს. გახდეს სახელმწიფო პარტია არ არის მარტო, სახელმწიფო არის ყველა თითოეული დღეს პარტია. საქართველოს დღეს პარტია, სახელმწიფო მოცემულობიდან გამომდინარე ვამბობ მე. რაც უნდა იყოს არა იდეალურად რა თქმა უნდა გეთანხმებით სახელმწიფო ვარ ჩვენ უნდა იყოს ის მანგანუმი და ჩვენ უნდა ვიყოთ პასუხისმგებელი და ანგარიშვალდებულები ჩვენთან უნდა იყვნენ ვინც ამას აკეთებს რა თქმა უნდა მე მეცადეთ აი ბოდიში დავით მე შეგიძლიათ თქვენ გადაშალოთ კიდე პოლიციის შესახებ კანონი კიდე საჯარო მომსახურის შესახებ კანონი და იქ წაიკითხავთ სიტყვა მოსამსახურეს რომ მათ თავში არავარდნოდათ პირდაპირ ჩაუწერა კანონმდებელმა რომ ისინი არიან მოსამსახურე განმარტება როცა ეძლევა ამ სიტყვას პირდაპირ წერია მოსამსახურე და დღეს ეს მოსამსახურე მე დამაჯდა თავზე კი ბატონო ზუსტად ეგრეა ხო მე რომ ანუ მოვიყვანო ბოდიშვიხტი ახლა მეტლახის შემკეთებელი სახში და ისე გააკეთოს რომ არ მომეწონოს და მე პირიქით მე ჩამაგდოს იმ მდგომარეობაში თუ არ მოიწონებ გადაგაგდებ სახლიდან აი ზუსტად ეგივე ხდება ზუსტად ეგ ხდება ჩვენთანაც ახლა თეატრში ხო და რას ვამბობთ ანუ გიორგი ნეფარიძეს ბევრი პირდებოდა დაჭერდა მათ შორის საჩხერის პოლიციის უფროსი გოგა ლაბაძე ხო არ მეშლება? გოგა ლაბაძე პირდებოდა მაინც დაგიჭერო შანსი არ არის შენ მაინც დაგიჭერო. რა შეჩვენენ ამ პატეჟს? რატო და ზედმეტყველი ხარო გიორგი არ ყოფილა მოდი პარალელი რაღაცაზე შეთასწორება გიორგი არ ყოფილა მაგრამ გიორგი იყო შუქრდის პროტესტის მონაწილე ადამიანი რომელმაც 465 დღე გადაკეტა მაღარო სრულიად სამართლიანად რა თქმა უნდა ყველა წესის დაცვით მიმართვით მათ შორის პოლიციასთან, მათ შორის პროკურატურასთან, მათ შორის სასამართლოსთან, მერიასთან, რომ თუ ჩვენი მოთხოვნები, რაც 2021 წელს კომპანია მიკისრა ამერიკის საელჩოსთან გაფორმებული მემორანდუმის შემდეგად, ისე არ განხორციელდება, როგორც წესი და რიგია. თუ ის ზარალი არ იქნება სრულად კომპენსირებული, დათვლილი სამხარეოს მიერ, ექსპერტიზის მიერ, ვის რა ზიანი მიადგა და თუ პასუხი არ იქნება ამ ყველაფერზე და სახელმწიფოს რეაგირება არ იქნება, ჩვენ დავიწყებთ პროტესტს, დავიწყებთ შიმშილობას, დავიწყებთ აქციებს და ნამდვილად ყველა ვადა რო გავიდა, არავინ პასუხი არ გაცა, არც ერთმა მხარემ რო ყური არ შეივერტყა, დაიწყეს სამხალხმა პროტესტი. გააფრთხილეს მათ შორის ყველანაირი წესის დაცვით. ისეთი წესის დაცვით გააკეთეს, რომ 465 დღე ადამიანმა მაღარო, სოფელმა მაღარო გადაკეტა, მომდავებელიც კი ვერ გაუჩნდა და ვინმე ხო შეიძლება ვინ დაგაკეტინებს ახლა მაღაროს შენ თუ არაკანონიერად არასამართლიანად რამეს ითხოვ. რა თქმა უნდა. 465 დღე კომპანია ჯორჯია მანგანეზის ჭიათურის ნაწილში 70% ანუ ბლოკირებული კონდეს მანგანუმის ტერიტორია სადაც მანგანუმის 70%-ია თავმოყრილი ის ტერიტორია ბლოკირებული კონდეს. ვინ მოგცეს მაგის უფლებას? თუ შენ კანონიერი არის, თვითონაც იციან რომ ხო და აი ნახე ყველაფერი ამ ადამიანმა ნაბიჯ გაწონასწორებულად კანონის ფარგლებში, კანონის ჩარჩოებში არაერთი სასამართლო ჩაუტარეს. არაერთი
არა ერთი კი არა 27 თუ 28 სასამართლო ჩაუტარეს კომპანია ედავებოდა 27 უმეტესში გამართა ზოგი ეხლაც მიმდინარე არის ანუ იმ პიკეტირებასთან დაკავშირებით 5 მილიონი ჯარიმა დააკისრეს რომ ზარალი და ვითომ საჩხერის რაიონულმა სასამართლომ 5 მილიონი გამოუტანა მთელი პროტესტ ჯარიმა ანუ ეს ზიანი მოგვაყენაო თქვენმა გაჩერებამ 5 მილიონიო იქაც კი ციფრებშიდაც კი ვერ გარისკეს ბოლომდე რეალურად რაც რა ზიანიც რა ზარალიც ნახა კომპანიამ თავისივე უკმართობით იმის გამო რომ ხალხს აიძულებინა რომ მაღაროე გაეჩერებინათ გადაეხადათ ყველას კომპენსაცია დამწნებულა 5 მილიონზე ბევრად ნაკლები დაждდებოდა და ბევრად იმაზე მეტი იზარალეს კიდე რეალურად მაგრამ მე არ ვიცი აქ რა ხდება რა სიგიჟესთან გვაქვს საქმე და ზოგადად რატო იქცევიან ეგრე რომ ყოველთვის უნდათ რომ კანონის გვერდით თავის რაღაცა მიკუჩუჩებით მიჩქმალვით ვიღაცებზე გავიდნენ მე გეტყვით მოხთამონ და საერთო საქმე არ გაკეთდეს სხვანაირად ოცნება ვერ აკეთებს ეს აი ეს არის ბანდა მაფიოზურ ბანდას არ ჭირდება კანონი იმას ჭირდება კომუნისტების დროს რო იყო ხელი დაბან გახსოვთ ის იპოლიტე რო თამაშობს გაყოფა თუ იციო ფულისო გაყოფაო ეგ ამ თავარი ხო რომ ეს მოხდეს რა რომ მე სულ ყველა ყავდეთ კომპრომატის ქვეშ და ვისაც დაჭირდება იმას ყოველთვის წავე შენის არა ხარ ფულს რო და ვინც შენთან იქნება ბატონო თორე ახლა ღარიბაშვილი და ესენი დაიჭირდა კალაძეს თუ ყველა კორუმპირებულია ბატონო რატო არ იჭერენ ეხა ვინ ჭირდება იმას ეხლა არ დაიჭერს მაგრამ სულ ყველა ესეთი უნდა ყავდეს სტალინმა მოაწყო ეს თავის დროზე რომ ყველა უნდა ყავდეს კომპრომატის ქვეშ შენ სირგლი ვინც არის და მე რომელსაც გინდა დაადებთ ის და ნებისმიერ კროპკას დააჭრები ან ღილაკს და ნებისმიერს უშუალო მოგიტანს კომპრომატს გააგდებ ციხეში ხო და მოკლედ ამ გიორგი ნეფარიძის წინააღმდეგ რომ არანაირი კომპრომატი არ ქონდათ რომ ვერაფერი ვერ დაუმტკიცეს ვერაფერი ვერ დაუსაბუთეს და ადამიანის სამართლიან და კანონიერად რო ითხოვდა თავის სოფლიოლებთან ერთად მეზობლებთან ერთად იმას რაც მართლა კანონით კონსტიტუციით და ყველაფრით ეკუთვნის მინიმუმ ჯანსაღისეულ გარემოში ცხოვრება უსაფრთხო გარემოში ცხოვრების უფლება ყველას აქვს მინიმუმ მაგ ყველაფერს რო ვითხოვდა და რო ვერაფერი ვერ დაუპირისპირეს ეხლა მოხდა ის რომ ციხეში ზის და ამის და ამ ადამიანის დაჭერით მაგალითად ბლოკირებულია, ანუ თელი პროტესტი ჩაიხშო, ანუ იქ აღარაფერი აღარ ხდება, იქ გამპროტესტებელი აღარ ის, ანუ ეს ადამიანი იყო მიმმართველი მოსაუბრე და არ ატყუებინებდა თავს ვიღაცებს მარტივად. იქ ახლა მის დარჩა მოიშორეს ძირითადია ფიგურა და პროტესტი გაანეიტრალეს. იქ აღარც კარავია, აღარც ხალხი აღარ გამოდის, აღარავის თითქოს აღარ აინტერესებს. კი წუწუნდობენ თავისთვის ჩუმად რაღაც რომ განიცდიან იმ ზარალს, განიცდიან იმ ზიანს, მაგრამ ხმის ამომყევი ხმამაღლა აღარ არის. კომპანია თავისთავად თან მაგალითი მისცეს, აი უყურე დააკვირდ, თან მაგალითი მისცეს, რომ ბერ თუ იყურები მიუჯდები. აი ზუსტად ეგ არის. პირველი იყურებ ეგ მიუჯდები. ეგ გიორგი ნეფარიძის ამბავში. ეხლა მე რაბსავალიძეზე გადავიდეთ, რადგან ეგენი ორგანიზატორებად არიან მიჩნეულები ამ ჯგუფურ ძალადობაში. ესე მოუგონა პროკურატურამ და ასე შეთხსა საქმე. რეალურად კონფლიქტი იყო პარცემულო. არა, ჯერ ეს აქამდე თუ ამიველი. კი, აუცილებლად. კონფლიქტებზეც მივალ, დროშითაც ჩავედი და წუთი გვაქვს და აჰა, კი ბატონო. რეალურად მოკლედ მერაბიც იგივე პოზიციაში იყო, ანუ ქუჩის ნატემას რა ქვია, ქუჩაში იდგა აპროტესტებდა მაღაროელი ადამიანი იყო, მშრომელი ადამიანი იყო, უბრალო რიგითი მაღაროელი იყო, ითხოვდა კანონიერებას, ითხოვდა სამართლიანობას, ითხოვდა უსაფრთხო სამუშაო გარემოს და მოკლედ მერაბიც ერთ-ერთი ხელშემშლელი და ყელში გამჩხერავი იყო ამ სისტემისთვის, რაც მათ უპირისპირდებოდათ. ასევე არჩილი და ასევე თენგიზი. რეალურად რაც შეეხება კონფლიქტის დღეს რაც მოხდა ტექნიკური ჯგუფი, რომელიც ჩამოყალიბდა მაღაროების შესამოწმებლად, მათ შორის თენგიზი კობერიძე მონაწილეობდა ამ ჯგუფში, ტექნიკური ჯგუფი. ბატონო ირაკლი როილაპარაკა. ტექნიკური ჯგუფის ყველა თანამშრომელი იყო სამუშაო ფორმაში გამოწყობილი, მოსული სამუშაოდ მაღაროების შესამოწმებლად. თუმცა მოხდა ისეთი რაღაცა, რომ 15 წუთი დაყვეს მაღაროს ტერიტორიაზე. მაღარო ისეთი მოცულობის ტერიტორია არის დაქსელული შიგნიდან 15 წუთი, სულ რო არაფერი არ გააკეთო. ვერც შეხვალ და გამოსვით ხო ზედმეტი ალაპარაკი ვერ გამოხვალ. ანუ ლეგიტიმაცია შეიქმნეს ტექნიკური ჯგუფის სიყოფნისთვის, მაგრამ ახლა ხდება. ილუზია შექმნეს, რომ თვითონ რაღაცა გააკეთეს. ხო, თენგიზი კობერიძე არც მანქანიდან არ გამოსულა. ამას თვითონ პროკურატურის მოწმეებით ათასტურებენ, ჩვენი მოწმეებით ათასტურებენ, დაცვის ხალის მოწმეები. მანქანიდანაც კი არ გამოსულა. ფორმაც კი არ ეცვა. საერთოდ რისთვის იმყოფებოდა იმ ტერიტორიაზე, რომელი მაღაროც მისაკუთრება, ანუ მის დაქვემდებარებაში არ იყო ის სხვა მაღაროს დირექტორი იყო. თუმცა შორის ესა თენგიზი კობერიძე გიორგი ნეფარიძის ნაწილში მოწმე იყო კომპანიის მხრიდან. კი
კი, მომჩივანი მოწმე იყო, რომელმაც თქვა, რომ თავის დროს და გიორგი ნეფარიძემ ან პიკეტირება მოახდინა და იქ რაღაც პროცესები დაიწყო მაგაროში და გიორგი ნეფარიძის ნაწილში სასამართლო წინააღმდეგ მოწმედ გამოიყვანეს. წარმოიდგინეთ, ადამიანი, რომელიც ნაწილში მოწმედ არის გამოყვანილი, დღეს იმ ადამიანის იმას რა ქვია, ის ადამიანი ფიგურირებს ზევამ ხელა საქმეში როგორც დაზარალებული უკვე. წინაზე მოწმე, ახლა უკვე დაზარალებული. ახლა რა მოხდა რეალურად? წამოვიდნენ ტექნიკური 15 წუთი დაყვეს, წამოვიდნენ, იქ აქციის მონაწილეებიც იყვნენ. პოლიცია იმყოფებოდა ძალიან დიდი ეკიპაჟი, ანუ როგორც ჭიათურის, ასევე საჩხერის, ასევე სამხარეოს პოლიცია. თითო მანქანას, თითო პოლიციის პიკაპი ან პოლიციის დანაყოფი იცოდა, თითო მანქანას, იმდენი იყვნენ. ანუ იქ არ უნდა მოხდარიყო. პოლიციელებმა ეს ფაქტი ახსნეს იმით, რომ უსაფრთხო გადაადგილებას უზრუნველყოფთით ტექნიკური ჯგუფის და აქციის მონაწილეების, რომ რამე კონფლიქტი არ მოხდარიყო. ეს იყო მიზეზი. ამით ახსნეს თავისი ყოფნა. ლოგიკური მიზეზიც არის. არც არავის პრობლემა არ ქონია, ამაზე რატო იყო? წამოვიდნენ მაღაროდან 900 მეტრის მანძილზე იარეს, შემდეგ იქ არის მაღაროს ადმინისტრაციული შენობა, სადაც ამ ტექნიკურ ჯგუფს ტანაცმელი უნდა გამოიცვალათ, ფორმა უნდა გამოიცვალათ და გადაუხვიეს იმ ტერიტორიაზე. გაყვა პოლიციის ეკიპაჟი, 3 მანქანა გადაუხვიეს, ერთი იყო სუზუკი და 2 პატარა მანქანა კიდევ, სადაც ეკიპაჟი და მაღაროს თანამშრომლები იყვნენ. გადაუხვიეს და გაყოლენ ამას პოლიციის ეკიპაჟი. წარმოიდგინეთ, თენგიზი კობერიძეს თუ ეკიპაჟის წევრი ხარ, თუ იმ კომისიის წევრი ხარ და იმ შენც იგივე რაღაცები გევალება, რაც შენ რისთვისაც იქ ხარ მისული. არ ვიყო ამას ბოლომდე, ანუ არ წავიდა იქ, სადაც უსაფრთხო იყო, ანუ სიტუაცია იყო, სადაც პოლიციის ეკიპაჟის თანხლებით იყო. მეტიც თენგიზი კობერიძემ პიტაპირ გააგზელა გზა, მას მიყვებოდა ჭიათურის პოლიციის უფროსი როინი დვალი მანქანით, ამის მოწმე ყავს სასამართლოში რეალურად, რომელმაც დაინახა, რომ როინი დვალმა რაღაცა დაახლოებით 50 მეტრის მანძილზე მიყვა მანქანით, შემდეგ მოატრიალა მანქანა და გაუშვა სულ მარტო. ახლა რა ხდება მოცემულობა? გაუშვა მარტო, უკან მოდის უკვე პოლიცია ჩამოცილებული აქციის მონაწილეები რეალურად მოდის უკან, წინ მიდის თენგიზი კობერიძე და ეს გელა ბუზალაძე, ბესიკი ხარაიძე პიკაპით და რუსეთის ფედერაციის მოქალაქეები, ანუ სულ 3 მანქანა, წინ ჰამერი მიდის, ისა პიკაპი მიდის უკან ჰამერი და კიდე მანქანა მოყვება უკან. ახლა რა ხდება რეალურად? ეს ყველაფერი ანუ დაიძრა, ამას აღარავინ აღარ მოყვება, აქციის მონაწილეებიც პირდაპირ წამოვიდნენ, ოღონდ იმის გამო კი არ წამოვიდნენ, რომ ვინმეს გამოკიდებოდნენ და გაელახა და არა. ერთი გზა ქონდათ ქალაქში ჩამოსასვლელი, მეტ გზას იქნებოდა ვერ ანუ სხვა გზის ქალაქში ვერ ჩახვალა. აი პოლიციამ გადაუხვია, სულ არ იცოდა იქ ვინმე თენგიზი კობერიძე სადმე იყო წასული, წინ იყო წასული. სულ არავინ არ იცოდა. უბრალოდ გადაუხვიეს, მეტი რა გაგვინდა ახლა, მივედით, გავაგებინეთ ჩვენი სათქმელი, რომ ეგრე არ შეიძლება ხალხთან უნდა ილაპარაკო. ნუ ხალხი მოდიოდა ქალაქში იშლებოდა. მოვდივართ ქალაქში ვიშლები და თენგიზი კობერიძე მოდის და ახლა რა ხდება? პოლიცია მას პროკურატურა ბრალსდებს რაში? ჯგუფურად დაორგანიზებულიო. ჯგუფურად მოხდარი წინასწარ დაორგანიზებული ძალადობაა. და რატო ამბობს ახლა წინასწარ დაორგანიზებულიო, რა სისულელე მიზეზია წარმოიდგინეთ. იმ ადგილიდან, საიდანაც პოლიციამ გადაუხვია, დაახლოებით ყველაზე მაქსიმუმი 800 მეტრი არის შემთხვევის ინციდენტის ადგილამდე. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ. ინციდენტის ადგილიდან ქალაქის ცენტრამდე არის 25 წუთის სავალი გზა. ნუ მანქანამ რო იაროს 25 წუთი გინდა რომ ამოხვიდე ქალაქიდან თუ მართლა გიჟივით არ მოდიხარ და თან ისეთი მისამხოსახოვებია. ვერ ფიზიკურად სწრაფად იქ. 15 კილომეტრი. წარმოიდგინე ახლა პოლიცია, პროკურატურა რას თხზავს? პროკურატურა ამბობს, რომ აქციის მონაწილეებმა ქალაქში დარეკესო, კობერიძეო წამოვიდაო, ჩვენ წინ მოდისო, ესე ამბობენ ზუსტად. ჩვენ წინ მოდისო, აბა ახლა დაჯექით მანქანებშიო, გამოიქეცითო ამასო კობერიძეს დახვდითო წინო. 5 წუთის სავალი გზა. 25 წუთის სავალ გზაში როგორ უნდა დაამთხვიო? თუ მაშინ წინასწარ მაშინ ჩასაფრებული უნდა იყოს. აი, ჩასაფრებაზე უარესი. მაშინ პოლიციისგან ზუსტად უნდა გწონოდა, უფრო ადრე დაგერეკა. პოლიცია რა დროს გადაუხვდა? პოლიცია სად იქნებოდა? მარტო რო გაუშვებდნენ. მაშინ პოლიციასთან ყოფილა შეზახმებულები, ეს ბიჭები. პოლიციისგან წოდნიათ, რომ ბიჭებო, იცით რა, ჩვენ ახლა მივატოვეთ და ახლა აბა თქვენ იცით. ეგ მაშინ პოლიცია ყოფილა, მაშინ რო ინდივიდუალი ყოფილა საჭირი. ამათ რა უნდათ? აი ის პოლიციელები ყოფილა საჭირი. ანუ ეგ უკვე ჯგუფ წინასწარ დაორგანიზება გამოირიცხა, იმიტომ რომ ჯერ თუ მაშინ წინა პოლიციასთან არაფერს არ არის შეკრულები და პოლიციიდან არაფერი არ იციან. მაშინ როგორ უნდა წარმოიდგინე? სულ რო იმ წამსვე დარეკო ქალაქში და თქვა რომ ჰე ბიჭებო, თენგიზი მოდის ახლა ქალაქისკენ და აბა დახვდითო. 5 წუთი მოუნდებოდა თენგიზი იმ მონაკვეთამდე მისვლას. არც კიდე მაქსიმუმ 5 წუთი. 25 წუთი დაჭირდებოდა ქალაქიდან მანქანას რომ იმას სანმე შეხვედრა და იმ ადგილზე. არა ქალაქის ტერიტორიაზე. და ზუსტად თან შეხვედრა რა ადგილს ის, სადაც
ხელოვნურად ისა ბუნებრივად შევიწროებული იყო გზა, იქიდან გამომდინარე რომ გვერდით აქეთ ამხარეს ასფალტი იყო დასხმული, გრუნტოვანი გზა ეს იყო ასფალტი, აქეთ ამხარეს გრუნტოვანი გზა იყო და მაინც და მაინც იმ გრუნტოვანი და ასფალტის თანაკვეთის მომენტში უნდა შეხვედრილიყო მანქანები. სხვანაირად უკვე ერთმანეთს გვერდსაუბრდნენ. და დაცვის პოლიცია იმას კი არ ამბობს, პროკურატურის ხარ იმას კი არ ამბობს მოწმეები რომ მანქანებიო, იქაო ჩვენ გაჩერებული დახვდა. ვარაო, ჩვენ მივდიოდით და მანქანებით მოდიოდნენ, ანუ ერთ დონეზე მივედით მანქანებითო, ცხვირზე მივედით მანქანებითო. ის ამას მაღალი გამოვლობა ყავდა, იმას პატარა სედანების მანქანებით იყვნენ და ტალახში იყვნენ ჩავარდნილები, თავისი გაჭირვა ჰქონდათ, ვეღარ მიდიოდნენ. ანუ ვერ აუქციეს გვერდი ამათ. ეს ფაქტი თვითონ პროკურატურის მოწმეებისგან დაწურდება, რომ ვერ აუქციეს გვერდი. იმ პროკურატურას ვეთქვა, რომ გადმოვადექით მაგალითად იმას ხარაიძეს და იმას რა ქვია ბუზალაძეს და კობერიძეს ვეთქვა, რომ გადმოვადექით ავტომატს და უკვე ჩახერგილი დახვდა მანქანების კოლონები იყო ჩამდგარი და ფიზიკურად გამორიცხული იყო ვერცავდა ეს კი არ უთქვიოთ. არ მოხდა და არის თუ რა ვერ სიტყოდეთ ტყუილი იქნებოდა. უბრალოდ თქვენს რომ აქედან ჩვენ მივდივართ, ხედავთ იქიდან მანქანები მოდიან და ისეთ ადგილას შევხვდეთ მაინც, რაც გვერდს ვეღარ ულიდით. გვერდს ვეღარ ულიდით ერთმანეთს. ესეთი რაღაცა მოხდა. ამ დროს აქციის მონაწილეები ის ხალხი ვიზედაც არის საუბარი, ვინც ცემაო და რაღაცო. მოცილებით, მოშორებით სხვა მანქანაში არის. უფრო წინ კიდე სხვა მანქანები მოდიან. ეხა კობერიძე გაჩერებული არის, წარმოიდგინე. იქიდან მანქანები ფაქტობრივად ჩავარდნილია და ისინი წვალობენ ან ეს კობერიძე გაატარონ, ან თვითონ უკანაც ვეღარ მიდან ჩავარდნენ ტალახიან გზაზე, იმიტომ რომ აქედან ხარ ბეტონი იყო. ბეტონზე სველი იყო, ვერ გადავიდოდნენ. თან ბეტონზე იმ კომპანიამ რა სამუშაოებიც აწარმოა დასურათებული არის, ქვები ყოფილა დალაგებული თავბოლოში, რომ მანქანები არ შესულიყო სველ ბეტონზე, რომ არ გაეფუჭებინათ. ხო და წარმოიდგინეთ ახლა ინციდენტი რა ხდება ამ დროს კობერიძე მოწმეების მონაყოლს ვიმეორებ, მათ შორის პროკურატურის მოწმეებისას, კობერიძე გადმოდის მანქანიდან, ანუ რაღაც ეს ხალხი უკვე უკრიბება და გადმოდის მანქანიდან და მიმართავს ამ ხალხს, როგორც თვითონ ამბობენ, ეს ამას ჩვენი მოწმეები არ თქვა, უნდა პროკურატურის მოწმეები სულ სხვა რაღაც ამბობენ, იმიტომ რომ თავის რა ჭირდებათ, ანუ მიმართავს კობერიძე ხალხს, რომ რა ერთი რაღაცის ჯოგივით ამყვებითო რა, აღარ ვიტყვი ახლა ამას. რა სიტყვას არის? ამ ხე ასეთ შეურაცხყოფას აყენებს ხალხს. ხო, აქ წარმოიდგინეთ კიდე ის ბიჭები უკვე ვინც აქციის მონაწილეები არიან, უკვე ხვდებიან რომ აქ რაღაცა კარგი არ მოხდება და ყველას ერიდებიან, უკვე ეუბნებიან რა შორის აჩიკო ჭუმბურიძე ამბობდა რომ გიმას რა ქვია ერთ-ერთ დირექტორს ეუბნებოდა პროვოკაცია მოხდება არ მოხდესო დაჯეკითო მანქანაშიო მანქანითო და ამ დღის ამბავზე ტარიელს იჭერდნენ და ამ დროს ტარიელი თბილისშია ხო აი ეს დღე ზუსტად მეტი რა იმედი ამბობს რომ ტარიელი იქ იყო ტარიელი მიკაცაძე და მიზა ლოლაძეო 6 ექსეულზე იყო საუბარი ცოტა დრო გრჩება და აი კონკრეტულად რა ვთქვათ აი დიდი შემოწმება პრემიერი აცხადებს ტრიბუნიდან რომ 6 არის ბრალდებული და 6-ვე უნდა დაეჭირონ რადგან მათ ცემეს დირექტორი იძახის ერთი ფაქტი არსებობს, მაგრამ 6 არ არიან დაჯერილი, რომ იცოდეს საზოგადოებამ 4 არიან, ესეც შეკვეთით ნასაუბრები იყო, უნდათ რომ 6 დაჯერილი იყვნენ და აი იმ 6-ში უნდა ყოფილიყო ტარიელ მიკაცაძე და მირზა ლოლაძე, რადგან ესენი პირდაპირ ეთერში იჯდნენ და პირდაპირ ეთერში გადიოდნენ, პირდაპირ ეთერში ჩანდნენ, ამის გამო ვერ შეძლეს რომ დაეჭირათ, თორე ეს არა, იმედმა გამოაცხადა. ეგ ვიცი ზუსტად. კი, გამოაცხადა, მაგრამ მე ჩაანაცვლეს. არა, ნუ ჩაანაცვლეს, არ ჩაანაცვლეს, კაცი გაწირა და ეხლა. კი ბატონო, თუ არ იცი რა თუ აცხადებ. ჩვენ დღეს მდგომარეობით ვითხოვთ სახელმწიფო სტრუქტურებისგან, მაგრამ სრულიად ანულირებულია ყურადღება, მაგრამ განსაკუთრებით ვითხოვთ პროკურატურისგან. აი ის 15 წუთი, სადაც თითქოს და ავიდა ტექნიკური ჯგუფი რაღაც ხარვეზის დასადგენად, არის თუ არა ეს რეალური, რატო იყო იქ ასული კონკრეტული პიროვნებები, რომელთა ჩვენების გამო ეს ადამიანები დაიჭირეს. ესენი არიან კორუმპირებული საზოგადოება ვიძახით, მიზანმიმართულად იყვნენ ადგილზე ასულები იმის გამო, რომ გამოწვეულიყო არარსებული კონფლიქტი და ამ არარსებულ კონფლიქტში დაეჭირათ ზუსტად 6 ადამიანი. აი ზუსტად პროვოცირება მოეწყოთ. პასუხებს ვითხოვთ 15 წუთში შეიძლება თუ არა მაღაროს ობიექტის შეფასება თუ რამე ხარვეზია და ასევე რატო იყვნენ იქ ისეთი კომისიის წევრები, რომლებიც მანქანიდანაც არ გადასულან და არც სამუშაო ფორმა არ იქნებ ორი სიტყვით მითხრათ, აი ეს ბიჭები როგორც მე გავიგე, იყო რაღაც ჯგუფი ამოსული, მათ იცავდათ პოლიცია, მე მოხდა ისე რომ რაღაც ნაწილი პოლიციამ გაუშვა დაცვის გარეშე. რაღაცა რა, მთელი ყველა ვაფშე ის ძირითადი ხო, ძირითადი და მე რაღაც ლაფში იყო ჩავარდნილი, ამ კაცმა იკადრა რაც თქვენ თქვით ესეთი რაღაცა და ეხლა ჩვენ ქართველები გინდა შრომელი ვიყო და გინდა პატიოსნები ესე ღირსებას მართლა არავის არ გადავაქელინთ და ოჯახს და იმას არ გავალაძღინებთ, ხო? რა მნიშვნელობა აქვს? ხო ხვდებით რა მაგრამ საინტერესო ფაქტი ის არის რომ კონფლიქტი მოხდა
ოღონდ ეს ბიჭები არაფერ შუაში არ არის. რაც მთავარი ამ ყველაფერში კონფლიქტი მოხდა, მაგრამ კონფლიქტის მოხდენა ამათვის იყო ლეგიტიმაცია ის ხალხი დაეჭირათ უკვე, ვინც აწყობდათ. ზუსტად ისო დაეჭირათ, მაგალითად, ვინც რაღაცა კონფლიქტი ასახი ხალხმაც აგინა თუ არა, ფიზიკური დაპირისპირება იყო, მას არავინ არ უარყოფს, ხალხს, ის ფიზიკური დაპირისპირება იყო, ოღონდ ფიზიკური დაპირისპირება ვის მხრიდანაც იყო და ვისაც შეეხო ფიზიკურად ის ხალხი იმ ხალხით არავინ არ დაინტერესებულა. რეალური დამნაშავით არავინ არ დაინტერესებულა. პროსტა რეალური დამნაშავით მეგონი მუშაობენ კიდევ. ამათ საქმე ჭირდებოდათ, რომ ეს ხალხი რამეში გაერიათ. რომ ეს ხალხი უკვე ჩამოცილებული იყო იმ თენგიზი გველესიანი მაგალითად საერთოდ ფიზიკურად ადგილზეც კი არ იყო. თვალითაც კი არ, თვითონაც კი არ შესწრებია. რომელიც ციხეში გახლავთ. ხო, რომელიც ციხეში. რომელსაც ეუბნება ანუ ამ 4-დან ფიზიკურად არცეც არ უძალადია, არ შეხებია ანუ იმ კონკრეტულ კობერიძეს და ამ 4-დან ერთ-ერთი თენგიზ გველესიანი, რომელსაც 4 წელი და 3 თვე მიუსაჯეს, საერთოდ ადგილზე არ ყოფილა. მაგრამ ალიბიც აქვს ალბათ არ იყო, მაგრამ ყავს, რომლებიც ამტკიცებენ, რომ ჩემთან ერთად იჯდა მანქანა. კოლონის ბოლო მანქანაში. კი ბატონო, უბრალოდ ტარიელს ძალიან გაუმართლა, რომ პირდაპირ შოუში იმაში და ტელევიზიაში და ალბათ გაუმართლა, თორე მე დარწმუნებული ტარიელსაც არ დაინდობდნენ. იმიტომ რომ თუ კი ეგ იკადრეს ტარიელსაც გამოაცხადეს რომ დასაჯერიაო ის ხალხი რომ დაეჭირათ მართლა ვინც ამაზე ამ კაცზე რეალურად იძალა და რაღაცა დაპირისპირებაში შევიდნენ ერთმანეთთან არ აწყობდათ ანუ პოლიტიკურადაც კი არ აწყობდათ იმიტომ რომ არაფერი არ იცვლებოდა იმ დაჭერით ანუ ვინც და მაგათი ვისაც ინტერესიც ჰქონდათ იყო ბირთვი მოსაუბრე მხარე სპიკერი რომელიც ქუჩაში დგას რომელიც არ გაიყიდა არ შეშინდა ვერაფერი ვერ უქნეს და ვინც გონივრულად, ვინც ესე კანონიერად და მართლაც ესე ცივილურად შეეძლეს ყველაფერი და წინააღმდეგობოდათ ისინი მოიშორეს. სასამართლოშიდაც ელემენტარული ბატონ დავით მე ბოდიშ გიხდით დრო ამოგვეწეს სალაპარაკო ძალიან ბევრია და ეს სტუდია არის იმისთვის ზუსტად მიტომ ქვია მოქალაქის ხმა რომ პატიოსანი მშრომელი ხალხისთვის არის ეს და შეგიძლიათ შემდეგშიც მობრძანდეთ და მე გამეხარდება თუ რამე გამოგჭა და ამატებთ მოდლობას მოგახსენეთ მაყურებლებო ძირფასო მაყურებლებო ჩვენი ყურებისთვის ჩვენ შევხვდებით იქით 4 შაბათს მოქალაქის ხმაში დიდი მადლობა